მოგესალმებით ყველას. აზროვნება რა შეუძლია, რომელიც სფეროებს წვდება აზროვნება და არის თუ არა აზროვნებისთვის საგანი, რომელიც არ განიხილება. ჩემი ზღარმარწმენით არ არსებობს საგანი, აზროვნებას არ დაექვემდებაროს და ყველა მოვლენა საგანი უნდა განიხილებოდეს. ვინაიდან აზროვნება ვარ, აზროვნებაში გავატარებ ყველა მოვლენებს, რომ არ ვიყო მოვლენებისა და საგანების რაღაც დაქვემდებარებული, საგნებს დაქვემდებარებული პიროვნება. პირადად მე ესე ვარ, მოაზროვნე ვარ, ყველაფერი უნდა გავიაზრო, ყველა გამომსვლელი. მე ვაზროვნებ მას, სადამე ვარსებ, ეგ ნამდვილი არის. მე არ მედავიყო ადამიანი, რომელიც მოუკლეს აზროვნება, მთელი დაბომბვა არის მის ცნობიერებაზე ინფორმაციებისა და დღეს ისეთ ეპოქაში ვართ, ინფორმაციებია სად ტყუილია, სად მართალია. თავბერმ უნდა იმტრიო იცი, ვინ ვის გვარებს ატარებს, ვინ რაღაც პოლიტიკური მასაა, ვინ გამსახურდია კონსტანტინე აზვიატი, რომელიც გარდაცვლილია უკვე და წერს აზრებს, ვინც არ იცის შეიძლება იმისი ეგონოს, ვინ პოლიტიკოსი მოქმედა იაგო ხვიჩიას აშაყირებს და იაგო ხვიჩიას რაღაცა თავის აზრები იაგოს მიაწეროს. იცი, ბევრს ეს შეიძლება და გონია და აგინებენ მერე იაგო ხვიჩიას. ესე იგი, მაგარი ის მედის დავალება თუ რა არის ქართულ სივრცეში, რომ დააგზავნეს ესენი და ტვინს ურევენ მოსახლეობას. ამიტომ კარგი არის აზროვნება და აზროვნებაში ამას რომ გავატარეთ, ჩვენ ადვილად ვერავინ ვერ მოგვატყუებს, ხო? თვითონ ევროპელობთ, თვითონ ლიბერალობთ, აი გაგაი გამოიხედე ბიჭირო, თქვენს ბეყე ერთმა მომწერა, გადასარები ვარ პირდაპირ, ეს ჩემი ლექტორი იყო და რა ხასიათები და ესეთი გამოხტომა უდა. ნე და რატო გამოხტავ? აუხსნი იმას, რატო გამოხტა ეს ბეყე. ნახა რომ გაზრონებაში ეს ძალიან ესეთი ფუყე ტიპი არის და როგორ ეს ვინ გაბედა ჩემზე უკეთესით, ვინ აზრონებს ამ საკითხში, აი ეს რო ვითომ დებატები განიხილა რა. ჩეპჩიკასა ნავშიროვიჩი და ჩეპჩიკა და მეორე კიდე ლიბერალი ჩეპჩიკა ზურა და ისა კიდე ერთი ქვეყნის ეს საძმაკაცო მიდან ჩამოსული ნავშემის ხსდომი პლატონი და ციცერონი. აი ამას რო მიადგა და განიხილა, რა თქმა უნდა ამის განხილვა მე განვიხილე, არ შეიძლება? დედა ხوار მიგინებია. შენ დააფიქსირე, დახჭიმ ჯდომი ადამიანების დებატები, მე არა მაქვს უფლება, მეც დააფიქსირო. შენი გაანალიზება, რაც გაანალიზე, იმის გაანალიზება მოახდინო. ჩემი კიდე სხვა მოახდინოს, რა არ შეიძლება? ხო მოვიგებთ მსმენელები აზრის მაღალ რანგში წასვლა ქვია ამას და შენი აზრი რატომ არის აბსოლუტური მისაღები? რა ვინახარ საერთოდ? თავში აფეთქების თეორია კან ბეყეს და არის დებილი და იმ სტუდენტმა, ყოფილმა სტუდენტმა რომ მოიწერა მაგისმა სტუდენტმა, ესაო ჩემი ლექტორი იყო და გაოცებული ვარ რატომ მოუვიდა ეს ის ველბიჭური არ გამომჟღავლა, თუმცაღაო კოვიდ ვითარებაშიო გვაიძულებდა ვაცარას. აი ახლა რა უნდა ელაპარაკო ამ ბეყეს? მე ფარიანცობ საქა და აფეთქების თეორია რო აქვს თავში ამ ბეყე კაცისთვისაც მომისმენია. იმიტომ რომ ეს იმდენად ბეყე და ამაყი არის, რომ რა თქმა უნდა ჩვენ არ მოგვისვენს, ის ღაპრებია მისთვის. ბიბლია კრეაციონიზმის ღაპრებია და თავში აფეთქების თეორია აქვს, რომ იმიტომ არის აფეთქებული ეს ბიჭი აქეთ მოიხედეს. დავპირდე მაგას უყვაში ვატრელებ ამ დეგენერაცს ამას, ხო? არც ასაკის პატივისცემას არც იცოდა, ვიღაცაში შევეშალი აქა და ლექციებზე ხوار დაიწყებდა ძველ ბიჭებას. ორსახიანი ადამიანი გულს მიერებს მე. რა მრავალ პალენენი ხარ ეს გვაჩვენე. და არჩევანს გამეკეთებ და აგერ სტუდენტი ხომ მოუტყუებია და რა არაო კაცო ეს ძველი ბიჭური გამიკვირდაო ნეტარა რა მოუვიდაო რა მოუვიდა და კი არ ვიგონებ კაცო ზუსტად ის ლექსიკონი დავდე იქა მაგის რაგის ლექსიკონის ციტირება გავაკეთეთ სიტყვა სიტყვით აი ბიჭი გამოიხედე აქეთ რა რა პონტია ჩემი სურათი რო დადემან და შენ ბანძ ვიდეოზე ციტირება ზუსტი სიტყვა სიტყვით არის მოგატყუებთ რა მეს აი ეს ლექტორად ჩაითვლება ეს ლექტორია ესეთი სულ ჯოხით უნდა გამოაგდო უნივერსიტეტენ ეს დებილები ესენი. ან კიდე ეს აკოთებული ათეისტები რა თქვი და ისედაც ამყრალებულ ათეიზმში ვიჯექი თელი ცხოვრება. და რა არის ახლა ახალი რა მარქსზე წინ წავიდე ეს რამეში დარვინზე თუ რა რა თმინდა ახლა ათაყვანებ ხალხს და თან ფულსათხოვ ამ კრეტინიზმის მოსმენაში. ხო იქა ეს ეს მათხოვარი გახთა ინტერნეტში მიაწერენ იქ ანგარიშის ნომრებს დაგვესხმარე საიძე რა საიძე დაგეხმარო ეს რა სყიდი? სატანიზმს ყიდი და აფეთქების თეორია რა იცი რომ აფეთქდა იგი იყავი ნახე გაარკვიე ეგეც ხო ზღაპრები არის და ბიბლია ზღაპრებს უწოდებს ეს აკოთებული ესა და ზღაპრები ტყვებას მოსახლეობას კრეაციონიზმი იცით რა არის ხო სამყარო ძალიანად ღმერთის ქმნადობა ღმერთმა შექმნა სამყარო ხო ცოცხალი ღმერთი რომელიც თანდათანობით თეოფანის სახით უკეცხდება და განსხვავდება იესო ქრისტეში აი ეს არის კრეაციონიზმი
ძალიან პრიმიტიული მიდგომით. ამის საპირისპიროდ არის თეორიები, ამის რო აი დარვინის თეორია, ევოლუციის თეორია, რო აფეთქდა რაღაცა, მე ღმერთმა ააფეთქა, მე ევოლუცია წავიდა. ეს ყველაფერი შეურიეს, ტვინი აურიეს. და მილიონი წლებით გაიწელა და არ უარყოფენ რომ აფეთქდა არის ესეთი ნეოდარვინისტები რომ აფეთქდა, მაგრამ ღმერთმა ააფეთქა, ანა შექმნა. რა აფეთქა? თოფი გაისროლა? საწერია ბიბლიაში რომ ააფეთქა. თქვა ღმერთმა სიტყვით და შექმნა, აფეთქება არ წერია იქა. რატო ჩაანაცვლეს ესე? და დანარჩენება თავისთავად რაღაცა აფეთქდა. შეიძლება რაღაცა თავისთავად აფეთქდეს და მოწესრიგდეს ისე და ეს ბეყი აქ დაბადებული კაცი მარქსიზმ ლენინიზმი და კოლაფსის მერე ეს ბეყი ესა ბროშურები რო წაიკითხა, ამას მიყვება რა, ჭკვიანია? თქვენ რა კითხავთ? კითხვა არის, ციტ ციგნები არ ყრია? მასეთი მაკულატურა იცი რამდენი მიყრია მე და გადავყარე? რასაც ეს ბეყი კითხულობს. შენ ის მითხარი, კარგი როგორ გავხდეთ და სამყარო, რა თმინდა აფეთქების თეორია, ისედაც ვიცით, ყველას თავის თეორია ღმერთის გარეშე. და რაღაცა ვიდეო იმეებით გადაიღებს, დადებს ის და ბეყეჩო და მე როგორ დამელაპარაკა, აი ეს არის ნამდვილი სახე. ე ბიჭი, აქეთ გამაიხედე, ბიჭი. რა პონტია, რატო არ შემეკითხე სურათი რო დატემანდა? ბიჭო, ვა. ე ჩემს ღადაგიკო სურათებს არ უყურებს, მის ადაპოციალებს ამ სურათებს და მოვიპარე რამე? თურქები დაგადგი თავზე, ესე კი რქიანი კი არის. აი ბიჭი, აი სანამ ეს ბოდიშს არ მოიხდი სუბატრელებ ამას ჩემ ყმაში, ამ იდიოტს ამას ხო? ეს ვიღაცა ტაშკუილა რომელიც ახლა გაიფუყა. კოლაფსი როარ მოხთარიყო ეს რაიკომის დივანად დანიშნავდნენ დედასუტერ ან სუკის აგენტი იქნებოდა ეს დებილი ესა. რა ლექტორი ეს არის? გამოყარეთ რეგეთი ხალხი, იმიტომ არის ჩვენი სტუდენტები ბეყეები, ასეთი დებილებს თუ სტუდენტები ასწავლის. იმიტომ არის აგნოსტიკოსები, ათეისტები და ლიბერალები რო გამოვაცხვეთ აქა და ეს დამპალი მართლმადიდებლობა რასაკეთებს ვერ გავიგე, კომპლეტ ეგენც უნდა გამოყარო. ვერ ახედავ და გაივსო კრეტინიზმით ინსტიტუტები. და ალიაკოთი აღარ გარანტირებულია. და ამენაც გახსნა რაღაცა ისა და ბანძია თავიდან ბოლომდე ბანძია ყველაფერი. ათეიზმს ხადაგებს ეს აკოთებული ესა. ათმი და ათეიზმის გადაგება მან დავიბადეთ ათეიზმი იყო 70 წელიწადი და აფეთქება ვითომ რაღაცა თქვა კრეაციონიზმი ჩემს წერენაში უცვლელია ბიბლია როგორც უდიდესი ავტორიტეტი ჩემთვის უცვლელი და ესე დარჩება სანამ პირში სული მიდგას და მე დანარჩენი ეს რო ფუნდამენტია ამის განათლებაზე მე ვარც არა ვარ იგივე ათეისტური ლიტერატურასაც ვკითხულობ. აგერ ათეისტი, ნეომარქსისტი, რომელიც ქალის ის წიგნი აგერ რუსულად ხათუნა კითხულობს, რომ ჩვენ ინფორმაცია უამრავი იქა და ჩვენ ესენი ხედავენ ქვეყანას, ხილულ ქვეყანას, ვიყენებთ ჩვენ ქრისტიანები ვიყენებთ ასეთ ამ იმებს, ამ ასეთ ადამიანებს, რომ ესენია აქაური პლანეტის მკვიდრები არიან, მაგრამ როცა ესენი მითებში გადიან და მეტაფიზიკურ წარმოდგენებში, აქ ვემიჯნებით. ამიტომ ახლა ეს ახალგაზრდა რომელიც ეს ბეყეთ რომ მომნათლე მე და აქეთ გამაიხედე ბიჭი სანამ არ მეტყვის იქით გაიხედეო მანამდე სულ აქეთ გამოხედებული ვიქნები ამ დეგენერატისთვის ხო იმათ ამას ცდილობა უნდა ვასწავლო ჯერ იმიტომ რომ არ მიცნობს არაფერი და ეს არ შეიძლება კაც თავდასხმა განახორციელო და კანონი მოთხოვა და გამოიღე რა შენ შემეკი ქურდულად მომაწვა ამის დედავადერე მე როგორ მომეცენ ამ კრეტენმა იცის და როგორ ხდება საქართველოში ახლა ეს შურიზიება კი არ არის. უბრალოდ რა გავაკეთე შენ საჯარო იმითაც სურათი დადე ხო გაიგოს ხალხმა რა. მე რაზე ვლაპარაკობ? მაგიტომ და მაშინ არც გვარი ვიცოდე ამ ბეყესი და არც ახელი, რომელსაც გვარი გადაკეთებული და მოსომხო მოთათრო ტიპი არის ახლა. მათ ყველა ქართველებს, მაგრამ მე ისე არ უყურებ. სიფათი ნახეთ ხმა და მიხვდებით ვინ არის. ხო და ამის ახლა აფეთქების თეორია გაიკვეხოს უკან და იაროს. აი გუშინდელი შიბაქიდან გამოსული ტიპი ქვეყანა წიგნებია დაყრილი 20-იან წლებიდან. და ამას ბიბლიოთეკამ ისეთი ვაფშე დავახჩობ შიგნი რა თქმა უნდა ამის ბოდიალი ეს ბოდიელა ტიპი შენი სიმთხარი როგორ გახვდეთ კაი ადამიანი შენ კარგი მომიტანე და აფეთქე თითქოს რაღაცას იძახის აფსია ინგლისური სივრცე მაგით და რუსული სივრცე და 1000 ზღაპრებით ზღაპრები უფრო მეტია ინტერნეტში ვიდრე ნამდვილი აქ უნდა მაგარა მაგარის უნდა ვიყოთ ჩვენ ხო ხელები დავიკაპიცო და კარგი მაგარი ცურვა ვიცოდეთ ამ გნოსეოლოგიურ ტალღაში არ დავიხჩოთ რა რაც მოედინება და მოედინება ეს ფეკალური რაღაცა ინფორმაციები. ხო და ჩვენიანებს კიდე თვალყურს ვატენებ რატო უნდა მოგდაცოს ჩვენ სატანა ვიღაც ვიღაცები. თქვენ ყრწმენა უნდა გაიძლიეროთ და ყოველთვის კრიტიკულად მიუდგეთ ყველაფერ სისულელეს. აფეთქების თეორია იყოს თავისთვის, მაგრამ არაფერი პრობლემა არ მაქვს. შენ არ გეჭიჭყინები, მაგრამ იცი რა. ნუ გადმოაბოტე ფაქით და ვითომ ლიბერალობენ, ვითომ რაღა ეს საში ხალხი ყოფილა ესენიცი.
გელაპარაკებით, ეს ხალხი საშიშია, ვითომ თავს შემოაქვთ კაი ტიპებად. არა, არა, ქრისტიანზე კარგი მე მეორე არ ვიცი მსოფლიოში. ეს არის ადამიანი, ქრისტიანები რა, ჭეშმარიტი ღმერთი. ესენი საშიშები არ არიან. სხვა დანარჩენი, ვითომ რო არის, არა, არაფერი ჩვენ ისინი არ ავართ. იგივე ჰომოსექსუალისტური მოძრაობა, ესენიც რა საშიში ხალხი ეცით. და რო ლასტი რო მისცეთ ამათ, ეს დედას გვიტირებს ეს ხალხი რა. ამიტომ ჩვენ ვერავის ვერ ვენდობთ ქრისტიანის გარდა და ისეც ქრისტიანსაც ვამოწმებთ ბიბლიაზე დაყრდნობით, რამდენი ხო არ მატყუებ აქ ამ მგლის იმაში ხომ არა ხარ რაღაცა ცხვარი გახვეული მგლის გულით ცხვრის ტყავში. ამას ეს ქრისტემ გვითხარ ფრთხილად იყავით, ყველა მოვა ძალიან ბევრი მოვა ჩემი სახელით. და ესეც ახლა ვითომ ახლა გადასარევი რაღაცას გვეუბნება ეს ნორჩი ლენინელი ეს აი ბუყე ტიპი. ეს აი კიდე ვიმეორებ რა. ასეთი ხალხი ინსტიტუტში ვინგან აწესა? ვინ არის გადაწერა, გადამწერა, პლაგიატი, რაღაცა დაანთარა, სოციოლოგია, არა, რა ვერიტასი არის. მე ხომ ამას დავარქვი ვერიტასი. ეს ვერიტასი ლათინურად მიატყება ამ ჩემისამ. რას მე კოხტაპურწავებიან ამ ლათინურითა და ბერძნებით ეს ვირიშვილები ესენი. ვერიტასი. და ატყუებს ხალხს, აბოლებს აქ უციგნურ ხალხს და საწყლები ზოგი ციგნები არა, გარაფელი არა, მოშორდით რა მწრმ ნაბიჭურებს ამებს, უამრავი რაღაცებია მოგამარაგებ ციგნებითაც, ყველაფრითაც და ინგლისური ვინციზე ქვეყანა ციგნებია. და გეტყვით ავტორებს ვის უნდა მოусმინოთ თუ ესე გინდათ. ამ ბეყეს რას უსმენ? და მიაწერენ ხოლმე უი მე ესეთი კომენტარები და გული შეგიწუხდება, კომენტარი შეფასებები. კაც რო აფასებ, მაშინ უნდა იცოდე რას კითხულობს და გააკრიტიკო. შეფასებლობა არ არის კომენტარები. ან ლანძღავენ ანაკებენ. აი შენაერი შვილი ნეტა დედას ბევრი ყადა. რაღაცა საცოდავი ის არის, რაღაცა გული შეგიწუხდება ხალხო. რა უბედურებაა ესა, ხო? მხოლოდ ქრისტიანსა აქ უნარი გაარჩიოს რა არის ის, რა როგორ ზღაპრა ჩეფუთულს კარგად ყვები შეიძლება, კარგად არის დაწერილი გემრიელათო. ეს არის თქვენ ერიდეთ ადამიანებს, რომლებიც უფრო ინტელექტუალები არიან. როგორ გამოვიცნოთ ესენი, რომ ესენი ვატყუებენ ჩვენ? ამიტომ მათი იარაღის ისეც უნდა ხმარება შეგვეძლოს და ამიტომ გიჟი კი არა ვარ მე, რატო კითხულობ მაგათ იმებს ხო? მე უამრავი ათეისტურ ლიტერატურა მაქვს. ძალიან ყველაზე ძლიერები რო არის, არის ყველაზე ძლიერები, რო ქუხთან ძულნარი მაგათი ციგნები ხო? და ლიბერალები ასევე და ლიბერალური თეორია და ესე მიყრია სახში რამდენიც გინდათ. პოსტმოდერნისტები, აი ხუთას გვერდიანი წიგნი არის პოსტმოდერნისტები ინგლისური მასში. ესე რომ გადმოწერენ, მაგრამ გიყვებიან, გვათაყვანებენ. ესე არ არის. და დაანებო რა თავი ამ ქართველების გამოთაყვანებას, ისედაც ვარ ყველანაირად გაუბედურებული ერი რა. ამ ინტერნეტმა მაინც რომ გამოგვათაყვანა ესე რა. ინტერნეტში შევიდეს ის ვისაც ქრისტეც ჯერა რო ღმერთია და მეორე მისი პროფესია განათლება გაავრცელოს და ვენდობი უკვე ესეთ ქრისტიან მუსიკოს, ქრისტიან ფილოსოფოს, ქრისტიან ისე დანარჩენი ახლა ქრისტე არიღებს შენი ცოდნა გაიკვეხე და იარე იქა. ეს გადამარჩენს აფეთქების თეორია. რა თეორია? როდის დაესწარი, როდის აფეთქდა საქართველოსში, რა აფეთქდა ისეც არ იცოდა ამ ბეყემ ამა რა აფხაზეთში რა ბომბები ჩიოდა. ამიტომ ბიჭი აქეთ მოიხედეს, მე ვაჩვენებ სად მივიხედავ, სად და მომახედე ხო? და სანამ არ მეტყვი გაიხედეო, არ გავიხედავ. გადავათვალიერე ქართული სივრცე და ეს ყვერიტასიც მეც ხომ ნახე, მაგრამ რა არაფერი ცუდი განწყობა არ ამქონდა ამასთან. ათეისტია მერე რა, გამომარჯოს ათეისტ, როდის იყო ვინმე ეს ვეჩხუბები. მაგრამ არა, მაქვს უფლება გავეანალიზო მე, რასაც მე ჩემი გონება ხარშავს და ეს ჩემივე იმაზე დავდო არხზე და ვისაც უნდა მოისმინოს, ვისაც არა და არა, სულ არ მაწუხებს ეგა და არსად არ ვარ მათხოვრობ მე, გამომიგზავნეთ ფულები აქა ინტერნეტს უჭერს და იმას უჭერს. დამიწერია სადმე ეგა? ის დღე არ მომასწოროს ღმერთმა და არც თქვენ მოგასწოროთ. ეს ხო მე ამ დღეში ჩავარდე რომ გეღრიტინებოდეთ აქა, იცით რა, ბანკ სანუმეროები გადმომირიცხეთ ფულები მეთქი. მე ამას არ გავაკეთებს უკუჩაში რო ვიყო კიდევ ტიტველი მშიერი, გამორიცხულია. და კაცი არ დაგონა ყოლას თავის პრინციპები აქვს ხო? ეს ბეყეჩო, ესა ჯერ რა ცოდნა თავში გაქვს ამას რო ყიდი შეჩემისა შენა. დებილები ესენი. საქართველო რა დებილების ქვეყანაა რო ეს ესეთი ისენი ფსევდო ლექტორები დგავს ეთ ეს ინსტიტუტები. ჩვენ დროს კომუნისტო დროს ლექტორი მაინც ლექტორი იყო, იმიტომ რომ მარქსისტი ლექტორი თლიანად გამთლიანებული იყო იმ მოძღვრებასთან რომელიც შეტენეს და ამას არცელებდნენ. და თურმე შეიქმნა, მაშინ არ შეიქმნა ესენი და ეს ახლა ახალგაზრდა იმას აგრძელებს ეს ჩემი ტრულაილაი. ლიბერალობს აკა და თან სტუდენტს რა უთხრა? ეს საავალდებული აიცერი კოვი უთხრა სტუდენტს ამ ბეყეჩო მამან, ამ ყვერიტას მამან. დაირქმევენ ერეკლე, ერეკლე რა გადაირქვი ერეკლე სხვა რაღაცას დაგარქმაზე და არ ამოვა ჩემი ყბიდან რა ეს აკოთებული ესა.
იმიტომ რომ ესე არ უნდა მოექცე ადამიანს უცნობს გამიგე, ჯერ შეისწავლე. რა, რას დამეტაკე რა, ამბიცია შეირხა? არა, მაგ უფლება ჩემი თავისუფალი აზროვნების დემონსტრირება მოახდინე. გაგინე დედა? რით გასხვავდება საქოთებული მღვდლებისაგან? ის თეოლოგიური ამფეთქებლები არიან და ეს ეკულარი ამფეთქებელი, ეს საქონელი, ეს. იმიტომ არ ჩვენ მაგ დღეში გაუბედურებულები რა. ხებს შეიძლება მოგატყუოს ტიპმა რა. ხო, ამიტომ ღარმართ ჩავეჭიდოთ რა საღთო წერილს და პრიმიტიული სექტანტები კი არ ვიყოთ, განათლებული ქრისტიანები ვიყოთ, ნაკლედ განათლებული ქრისტიანობა. ჩვენ სამყაროში ვცხოვრობ და სამყაროში მიმდინარე პროცესებს და ანალიზებს უნარი უნდა შეგვეძლოს ქრისტიანებს. რა თქმა უნდა, ახლა ყურგა რაღაცა რელიგია საქართველოსში რო არიან და დაჩმორიკებული მრევლი. არაფერი რო არიციან საწყლება და შიშით სანთლები და ხატებით რო დარბიან შეშინებულები, ხო? როდის გამოფხიზდებით? არც ეკონომიკური განათლება გვაქვს, არც არაფერი, ვერაუღეთ ალღვამ ცხოვრებას. და დმიდგა და კიდე აფეთქების თეორია და გოგრათავით დამიდგესა, ყვერიტასი ესა. აფეთქების თეორია და ბიბლია ზღაპრები გონია, რო თქვა ამ დებილმა რომ იწერა ვიღაცამ, წესიერად მიწერა, რაღაცა, ე ზღაპრები, ო დაიჯერე შენი ზღაპრები. ზღაპარი შენი არის. სადა ამტკიც ეგა შე იდიოტო. ეს რატო არის? ეს გამოცხადების ნიადაგზია. ღმერთი გამოგვეცხადა და ჩაწერილი ეს ღმერთი. და აფეთქების თეორია თუ ვინ გამოგიცხადა ეგა? ეს ადამიანური ფანტაზიებია. არიცი და როცა არიცი ასეთ საკითხებზე არც ილაპარაკო რა. ჭეშმარიტებას ეს ლაპარაკობს, ქრისტე ყოფილა რა. რა პრეტენზიულია, ხო? ლათინურად ის ვერიტასი არის ჭეშმარიტება. იმიტომ არის ლათინური ქართულად უფრო კარგად თვა ყვერიტასი. ეს დებილი ესა, გულწრფელიც არ არის არაფერში. რა ხმა, ოქროპირის გადაცემები გამახსენდა საბჭოთა კავშირში ესე. ეს ცინიკოსი ესა. ყველა ნიუანსი გამოჩნდება ადამიანი რა არის და იქ სხვის წიგნებს გადმოიღო დაწერილი კითხულობს და ბძენია და პატარა იმაში, რაღაცა იმაში ვერც განიხილა და ტახჩი მჯდომარე ორი სულელი. და ჩემი აზრით თქვენ რა მაგაზე რა, არა მაგ უფლება შე იდიოტო შე და დედა ბიჭო რა მაწვება ხარ რქებით, იცი რა და წაიღე უჩემო ცურა ბა ბიჭო რა ჩემი რა სორათი დადე რა მანდა ეს ბეყე ესა, ეს დებილი ესა, ეს მასავლის ეს იდიოტი თავში აფეთქება აქ ამ სულელს. ბოლომდე უნდა იყო თანამიმდევრული, რასაც აწვევი ბოლომდე უნდა მიაწვე კარგი გაგებით და გზა არავინ არ უნდა დაინდო. არავინ არ დავინდოთ რა. იმიტომ რომ ჩვენი დაუნდობლობა იცით რა არის, ჩვენ მაინც ვიცით მიტევება, ჩვენ მაინც ვიცით ქვას აღარ ვესვრით ტიპს რა. გავაკრიტიკებთ, მაგრამ ბოლოს იცი რა სხვა რო თობს და ახლის მე არა არესროლო. არ არსებობს, მაგრამ ხილება აი ესეთი ყველანაირი ვერბალური ფორმით ამას მე არ მოვერიდები. და უკვე თავს ვიკავებ ფიზიკური იმაზე, ან კაცი ქვაესროლო ან რაღაცას, არა, აქ უკვე ქრისტე გვაჩერებს ჩვენ და სწორი არის და ჩვენი გული არ უნდა იყოს გაქვავებული არცერთი ადამიანის მიმართ და არცერთი ადამიანი, აი არ გავიმეტოთ რომ მოკალი მოკდეს ღირსია ან რომ გაიგებს მანქანაში გაგა, არა, ცრემლი უნდა ჩამოგიდოს როგორც იესოს, იესო აცრემლდა გულქვა ადამიანების წრეში რო ცხოვრობდა, იცით? მე ეს ვისწავლე და ღმერთო მასწავლე უფრო მეტი კიდე და ისე ვიყო დაუნდობელი, მამხილებელი სატანისა, რომლის დამქაშებიც საწოდავები არც იციან ისე ემსახურებიან. ხო და მომეც ესეთი სიტყვის ძალა და თუ საჭიროა შენი ბრძანებისამებ შემიძლია ვიმოქმედო ისე როგორც უბრძანებდი მოსეს და აკეთებ და უბრძანებდი ისუნამის და აკეთებ და აი ეს ესეთი რამე კიდე ხო იცით მარტო ღმერთს შეუძლია და ადამიანმა თავის თავზე მეტი არ უნდა იყოს. ადამიანი არ არის ზეკაცი და არ არის ადამიანი, ცოდვა დაცემული მთლიანად. და ყველანაირად ჩვენ უნდა ვიცოდეთ ეს ჩემო კარგებო. ქრისტიანობა არ არის ის, რაც საქართველოსში არის, რაღაცა დაჩუტულობა და აგრესიულობა და რაღაცა გამოთაყვანება. მოდელები რო ათაყვანებს ხალხს მან და გასაწმენდი, ეგ დასახური ინსტიტუტი, არათუ გასაწმენდი, მოსათხრელ, მოსათხრელი ეგა, მოსათხრელი და არცეთ ჩემიას, მე არ ვიცი, გამოვიკვლია და ჩემიანი არცეთი არ არის მგდელი მანდა. ესე იგი ჩემიანი რას ნიშნავს? Ну, ჩვენი წარმომავლობის გვარი სახელით კიდე კაი. აუცილებლად არ დავინდობდი რა. ხო, იმიტომ რომ სიყვარულს დაუმტკიცებ ამით და თუ ეხლა შენი ნე კაი, ჯანდაბას იყავი და ეგდე მანდა. თუ ესე გინდა. ჩემიანი მადლობა ღმერთს რომ არავინ არ არის მგდელი. არც დიკანოსი და უბრალოდ მრევლი არის და ამოდენიმე ნათესავები, მაგრამ ბევრი არა. ბევრი არა ღვთისწყალობით. ხო. აი და არის გამომითაყვანეს და არის კიდე ვიღაცები, სანთლები, შეშინებულები რა, რომ დადიან და აშინებენ ამ ჯოჯოხეთით და იმეებით, ხო?
ჩვენ ამიტომ ეს და შეუპოვარი ის უნდა ქონდეს აბაროგული და უღელდაკრეფილი და კომფორტაბელური ქრისტიანობა მე არ უსწავლია ჩემთვის იესო ქრისტეს თვითონ არ იყო კომფორტში იესო ქრისტეს ცხოვრება ეს კომფორტაბელურია დღეს რო არიან წამოსკუპებული აქა როგორც პროტესტანტები ისე კათოლიკები ესენი ვინ არიან საერთოდ ესენი ვინ არიან არაფერს რო არიკლებენ ეს აკოთებულები ესენი ა მოვა დრო მაგ გათიდროთ მოვა ჯერჯერობით ანტიქრისტეს უმზადებენ დროს და ესეც ვიცი ჩვენ და არ შეუშლით ღმერთს ხელს ჩვენ გამოყოფილი ვართ და დაგვიტოვა ამხილეთ ამხილეთ ხელი არ დააკაროთ ასე რომ ამხელ მუთელს მაგრამ არ შეუვარდები გიგაბოკერიასავით ტანკებით და იმეებით და არ დავანგრევ მაგეებს ხილება გარდი იყავი მათ მე შენ გამხელ და თუ შნოგაკ დამიპირისპირდი მაგეებით ხო დოქტრინა რომ არის საწამლავი შეიყარენ იქა საძმაკაცები, სამღვდელო საძმაკაცები და რეალებენ. და მოსახლეობა კიდე ნახე რა რა დღეშია. მეორე ნაწილი აქ ლიბერასტები გამიხდნენ, ეს გუშინელი კომუნისტები, ესე პიდარასტები უფრო არიან ვიდრე ლიბერასტები. და რაღაცა წაუკითხიათ, უცხო როდი რომელი ქართველი შრომა იცით ლიბერალური, ერთი მაინტერესებს მთელი საქართველოს ისტორიაში. რას ბაძა, ვის ბაძა ერთი. ერთადერთი რაც ყველასთვის საყოველთაო და ქართულ ენაზედაც რაღაც ფრაგმენტები პირველად ითარგმნა, ეს არის ბიბლია, სახარება. ეს არ არის პლაგიატიზმი. შეიძლება ლიბერალიზმი და ქართველი ახლა ვირი და ყურემიანი ქუტი. დაიღლიავენ ხოლმე და ლიბერალობენ ვიდრე ამ დროს ყველაზე საშიში ხალხია, ისე გადმოლენ ქვასაც ჩაგარტყამენ თავში თქვენი მოწონებული. ის ეროვნული რაღაცა დაგინდობს მაინც, ქართველი მაინც დაგინდობს რაღაცა შეიძლება რაღაცა სიბრალული აქვს და ესენი კაცო, ესენი ამათი რა. აგერ არ უყურებდით რა საკეთებდნენ? ხო, ეს მოძრაობა რო იყო, ვითომ ევროპელობენ, აი, გადაცმული იმებში რო არიან ეს ცვედანები ესენი. და კანონს ისე აგიმუშავებენ, გაგწურავენ რა, არ დაგინდობენ. აგერ არა ვარ ლიბერალურ ქვეყანაში. აი, მასწავლებელი ეგერ სკოლაში მივიდა, გადმოყარა, ზუზუები გაკეთებული, ბავშვებს ხო გადაირია, ბავშვებს ადვატაროთო. ვერ უჩილებ ვერაფერს ვერ გააკეთებ. აი, ჯოგი სკოლა ესეა. ტრანსგენდერების სკოლაში რა. აი ეს არის ლიბერალიზმი. და ეს ბეყეჩო კიდე ეს ყვერიტასი რო არის ვიღაცა რა მეფარიანცი. ზის აკატაბა მათხოვრობს აკა ფული მოგვეცით აკა ხშენი რა. რა ნაკლებს გიხდის ისა ვიღაცა ენჯეუები მან და რა ლექტორი შენ ხარ? გამოაგდეთ მანდეთან ეს ნაბიჭორები ესენი. ციგნები რაღაცროს ლექტორობა არის. ხელობა ისწავლეთ, ზეინკლობა და რაღაცა ამიჭამეთ. პორე, ვის რა თუნდა თქვენი სოციოლოგია და ფსიქოლოგია ბავშვებს ფულს ყრით ამსავლეთ და არაფერი ბეყეები არიან. არ სულის ხსნება და აღარც მატერიალური არაფერი, ვერაფერს ვერ გააკეთებთ. ასე რომ ჩვენ ვართ ველურ პლანეტაზე ვცხოვრობთ უკვე. მოჩვენებითად სიყვარულობანაა, როგორც ეს ბეყეჩო ლექტორობს იქა და ე ბიჭი გამოიხედე აქა, ბიჭი. ეს მართლა ბიჭი ესა და მართლა ბიჭიკო. რა დღეში არის ქვეყანა ბიჭო? ამდენი აფერისტი გამოჩენილა ისე ამ ინტერნეტზე. ყველა როგორ აფერისტობს ისე რა. თავს გვაჩვენებენ იმათ. და კონკურენტი აღმიქვა ეგონა მაგა და ბანძი ისა რა. აი მაიღე. ვითომ ახლა სურათზე გონიათ სურათმა გააღიზიანა. სურათს უკან რაზე ვლაპარაკობდი იმაზე გააღიზიანდა. და მოусმენეთ და მიხვდებით რამ გააღიზიანა. რა შეშია სურათ ეხლა? ხო, აი ესეთ რა სიტყვა სიტყვით მაგსოს რა. ეი ბიჭი, მოიხედე აქეთ რა. ეს რა პონტია. ზორათი რა დაგიტრე, ამ მოიხე გამაშორე შენ ბანძი იმიტან. აი ეს იყო მესიჯი. ეგრევე დაურეკე რა, უკვე როგორ აი ღორშო ჯაგარია ეს. ეკეთილ ძაღლო, საერთოდ ვინ ახარ შენა? რა მიმართ ვარიც, კარგი, დაუშვათ, დავაშავე რამე, დაუშვათ. ესე შეიძლება ეს არც ფსიქოლოგია იცი, არც როგორ უნდა მიზანი შენი რა არის? რო დაშვებული შეცდომა თავისი გაგებით მე ხელი ამაღებინოს და მისკენ გადამიყვანოს. აი ესეთი მოწოლით შენ მიაღწევ რაიმე ეს. ესე იგი ქურდული მენტალიტეტია. მაშინებ, დუხით მოდიხარ. და თუ დაგხვდა ისეთი მშიშარ, ვაი, მამა, ეხლავე რა, ეხლავე. აა, რა გარანტია რომ სხვანაირად დაგხვდეს? რქებით მოდიხარ, ინტელიგენტობაზე თავს მიდებ და ამა ვის რა უნდა ასავლოს, არ გამაგიჟო იმაში აუდიტორიაში. და ეს არ ცელოდებოდა რა, ეს არის მოტყდა თუ არა ეს ათეისტი და ამფეთქების თეორიები როგორ და სისულელეები რო უჭყაპნია იქა მოპარული რაღაცეები. რაღა გაემტყუნება დონო იმას ბავშვებს ახალგაზრდებს რა. აი ვინ არიან ახსაზდელები? უნდა აღზარდოთ ესენი. რა მესიჯია ბიჭო, არავისთვის ესეთი რამე არ მიმიწერია რა. პატარა ბიჭისთვის არ მიმიწერია, აი პატარა შვილიშვილის სტოლასთვის. რო იმან რო წაიკითხოს რაღაცა ეს ისწავლოს ეს ფორმა. რას მაწვევი რას მეძველ ბიჭები იქიდან არც მიცნობ რა ეხლა
დააფრთხების ისაგან გული გამისკადება თუ რა და საერთოდ ახლა რა შეხება რა და ვარღვიე კაცი მე მეგონა ბრიტანეთიდან მელაპარაკებოდა ამერიკიდან რომელიც აი სუ კანონიერებში რო ცხოვრობენ მითონ თითქოს საქართველოში ცხოვრობ მან მიხედე რაღაცას და რა და ვარღვიე რა აი პირადად რა და ვარღვიე შენ რატო უნდა შემეკითხა შენთვის აი ვინ ახარ შენ რა არის ესეთი მოვიპარე რამე რა არის რაღაცები უნდა შევეკითხო მაგრამ ეს გაოცებული ვიყავი მან ცხოვრობ თუ საცხოვრობას ვერ ხედავ რა ხდება მე რაც მომაკითხე ხა თუ დაირღვა რამე ინტერნეტი მაშინ ვინც არის ამის რა YouTube იმას მიწერე ჩემთან კი კაი ურთიერთობა გააწყე შეიძლება რომ რაღაცნაირად ინდექსი იმას ხა და მართლაც გეუნებით ამას რომ სტილობიანად მოემართათ ჩემთან და რაღაც გარჩევა გული მომილბებოდა არის ადამიანი ხო ხები არა ჩვენ მითმეტეს ქრისტიანები და ეს ვიღაცა ათეისტია და უხეში არის და აფეთქება აქვს თავში და 1000 სულელეები და ამისგან არც გამკვირები ასეთი ტლუ მოქცევა ამას არც ასე ასაკის პატივის შემეც არაფერი არის სამ ხალხმა და თავს გვაწმენენ სხვის დაჭაპნილი წიგნებით ათეისტური რა დერიდებით და ბოდრიერებით თითქოს ახლა ესენი ისენი იყოს ჩვენი ღვთაებრივი რაღაცა პერსონები ამას მე საერთოდ მაკულატურად თათულე მაგნა წარმოებს ხო აი რა არის რა განათლებას აზრი არ აქვს თუ შინაგანად დახვეწილი ადამიანი არ ხარ